გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ მინდა გამოვეხმაურო აი ამ მდგომარეობასაც ახლა ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ თუ ოპოზიციურად განწყობილ, რა ვიცი, ამ პროგრესისტებში და ამ ხალხში რაც არის ატეხილი და აი მაინტერესებს მე უბრალოდ ერთი ამ ხალხს როდესმე თავის ცხოვრებაში სიმართლე უთქვია საერთოდ? უთქვია ამ ხალხს როდესმე აი რამეზე სიმართლე როდესმე უთქვიათ? ნუ აი გასაგებია ხო, ადამიანი შეიძლება იტყუებოდეს, მაგრამ ბიჭო, პირდაპირ აი თვალში ხრიდე თიც და გეუბნებოდეს, რომ ისო, რა ქვია, არა ეს ბეწვიაო. მე ამნაირი არ გამიგია ხალხო. ამდენი ხანი სანამდე ჩატარდებოდა ეგ არჩევნები. აი სანამდე ეს არჩევნები, ეგრეთ წოდებული არჩევნები რაც იყო, რომ ჩატარდებოდა. იყო თუ არა მთელი ამ თვეების მანძილზე, ბოლო კვირეების მანძილზე ლაპარაკი იმის, რომ ჩვენ დავამხობთ, მშვიდობით დავამხობთ, ასე დავამხობთ, ისე დავამხობთ. ბიჭო, ამდენი ხალხი ყრუ ვართ, დებილი ვართ, ქართული არ ვიცის, არ გვესმის, თუ რაშია საქმე ახლა, აი მართლა ხო ყველაფერს აქვს საზღვარი. ბიჭო, ხო გვესმოდა ბოლო გადაახვიეთ. აგერ რა სილქნეტი იქნება თუ მაი ვიდეო იქნება თუ გადახვევის ფუნქცია როა და ჩართეთ თუნდაც ერთი კვირის წინანდელი, 10 დღის წინანდელი საინფორმაციოები და ამათი ბლაგვის სახეები, ამათი შემართული ლაპარაკი დაგამხობთ, დავამხობთ, მშვიდობიანად დავამხობთ თუ ასე დავამხობთ თუ ისე იძახოდნენ ხალხი თუ არ იძახოდნენ. აგროვებდა ეს ხალხი ამისთვის ფულს თუ არ აგროვებდა? ღიად პირდაპირ ყოველგვარი იმის გარეშე. მე რამე ხო არ მეშლება კაცო? ამნეზია ხო არა მაქვს დამართნილი ერთგვარიან. იმ დღესაც, როდესაც შეიკრიბნენ, გამოაცხადეს თუ არა, აუქმებულია ხელისუფლებისო. ყველანაირი ინსტიტუცია და შტო და ხელისუფლება არის ჩვენიო. გამოვიდა ადამიანმა და თუ სიაც წაიკითხა, ვინ, როგორ დასაჭერია თუ მძევლად ასაყვანია. ეს იყო თუ არ იყო ახლა? სიზმარი იყო თუ მე ვნახე სიზმარი მარტო და აი ერთეულებმა თუ აი მართლა მაინტერესებს რა. არჩევი ვარ ძმა ის ახლა ბაჩუ ახალაიას და მაგის ლაპარაკს პირდაპირ გეტყვი, რომ არ მჯერა მე ბურჭულაძის და ახალაიას ლაპარაკის, იმიტომ რომ მიუხედავად მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ახალაია და ეგ მაგალითი მკადრებელები არ არიან. ბიჭო, მიუხედავად ყველაფრისა არა ახალაია იმდენად დებილი, მით უმეტეს ეს დედამოტყნული, რომელმაც ძალიან კარგად იცის რომ სუსიუსმენს გარეთ ვერ გამოდის და ტელეფონზე ილაპარაკოს, ესეთი რაღაც არ მჯერა. დღეს ძმაო ხელოვნური ინტელექტით ნებისმიერი ადამიანის ხმას გააყალბებ, ამაზე არაა საქმე. ახლა ამ იმაზე არ მაქვს საუბარი, მე რაღაცა რა ვიცი, არაოფიციალურად გავრცელებულ ინფორმაციებს. ბიჭო, ღიად ოფიციალურად ეს ხალხი არ ამბობდა, დავამხობთ, ასე ვიზამთ, ისე ვიზამთ და არ გამოაცხადეს თუ არა, გადაახვიეთ ეს ჩანაწერები და ამ ხალხის ლაპარაკი. დღეს რას იძახით? რომ თქვენ არ გინდოდათ დამხობა? რომ ამას თქვენ გაბრალებენ? რომ თქვენ ესეთი რაღაცა არასდროს არ გითქვიათ? ეს ჩვენ უბრალოდ გვესმის და თქვენ არა? აი მაინტერესებს ეს გინდა ის გამოსწირებული ის შავი პოლკოვნიკების რეჟიმი ამერიკიდან იქნებოდა თუ აქ ევროპიდან იფხავს რო იგლეჯავდნენ ტანზე და ეს ხალხი არ ამბობდა? ახლა რაც არ უნდა Facebook-ის სტატუსების შალონდა, რომ ყოველ საღამოს იყო ვარსკვლავად არ მოუწოდებდნენ ძალოვანებს გადმოდით ჩვენ მხარეზეო. ფულს მოგცემთ ამდენს გადმოდით, არ იძახოდნენ კაცო.
აბა დღეს რას ამბობს ეს ხალხი, რომ მე ამას არ ვამბობდიო, მე ამას არ ვაკეთებდიო, მე ამას არ ვიმ. აი, ხშირი კითხვა ჩდება, აი, და ისმება კითხვა, არ ვიცი, მე მგონია ნორმალურმა ადამიანმა ეს კითხვა არ უნდა დასვას, რომ რატო ვერ შედგა ამათი რევოლუცია და რატო არ მოხდა ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. მარტივი მიზეზის გამო. აი ესეთი უტრაკო პროჭები რო ხართ რა. აი ესეთი უტრაკო პროჭები საერთოდ პოლიტიკის ისტორიაში, სოფლიო ისტორიაში საერთოდ თუ არსებულა. აი როგორი ასეთი უტრაკო პროჭები თქვენ რო ხართ, ხო? აი მე არ ვიცი. მე არ ვიცი, აი ვერ წარმომიდგენია, იცი? არცად არ წამიკითხია მსგავსი მით უმეტეს 21 საუკუნეში, როდესაც ყველა შეუძლია ჩაიწეროს ფაქტი, რომ ვიდეოთი, აუდიოთი, Facebook-ით ამდენი ის იყოს და მერე უცებ, რომ თურმე არავის არ უნდოდა ეს თურმე არ ყოფილა ხალხო და ეს თურმე მაგათ არ მოუწოდებიათ იმაზე შტურმი მოსკოვის FSB-ს, რუსეთის FSB-ს შეუსრულებია ხალხო თურმე. ესენი არ აგროვებდნენ თურმე უკრაინაში მებრძოლ ქართველებს, ავღანეთში ნაბრძოლ ქართველებს, ერაყში ნაბრძოლ ქართველებს, თურმე ეს ფული მაგათ ჩამოყვანას ქვეყანაში, მაგათ იმას თურმე არ ემსახურებოდა. აი დავანებოთ თავი, მიუხედავად იმისა, რომ ის იარაღი საიდანაცაა ჩამოტანილი და შემოტანილი და აღმოჩენილია, დავანებოთ თუნდაც მაგას თავი. აი დავანებოთ. ხალხი შეკრიბეთ, დაანონსეთ რევოლუცია, გამოაცხადეთ ხელისუფლების ხელში აღება, წადით შტურმზე, უბრალოდ ჩაგივარდათ, ვერ გააკეთეთ, ბოდიშით და ჩაიჯვით და ახლა იძახით, რომ ეს არაფერი ყოფილა. და ეს თელი საჟურნალისტეთი ამათი, ხო არავის არაფერი არ უნდოდა, ხალხი მშვიდობიანად მიდიოდა. მე არ ვიცი ძმო, თუ არსებობს დედამიწის ზურგზე ქოსატყუილების ქვეყანა, რომლებიც ასე თვალში გაყრიდეს ნაცარს გუშინდელ დღეზე. მე არ გამიგია, აი ბავშვობაში მქონდა ერთი წიგნი, ჯანი როდარის ჯელსომინო ცრუთა ქვეყანაში. ჯელსომინო ცრუთა ქვეყანაში, ესა ეპოქალური წიგნი. აი დედას გეფიცები, იქაც ჯანი როდარის ფანტაზიაშიც არ არის ასეთი ნაგლი ტყუილები, ნუ რა ვიცი, რაც აი დღევანდელ სოციუმში ხდება და მე რაშია ხალხო იცით? მე რაშია იცით საქმე? მე გამოვა ვიღაცა კითხვას და რატო ვერ შედგა რევოლუცია? ვინ უნდა მოახდინოს რევოლუცია? ქვეშაჯმიებმა უნდა მოახდინოთ რევოლუცია? თქვენ გადაფურთხებულს დღეში 100 ჯერ რო ალოკავთ. თქვენ უნდა მოახდინოთ რევოლუცია. ანდა რომ მოახდინოთ რევოლუცია და მადე იფაროს. ვინმეს არ ეგონოს, აი მერთმა დამიფაროს ქოცებზე ანგაის ან ახლა ან მომავალში ვთქვა. მაგათმა რაც დააშავეს ქვეყანაში და მაგათმა რაც მოათახსირეს მაგათი მართლობით ქვეყანაში, თუნდაც მინიმუმ ის რომ ძმაო ეს ხალხი რაც ამათმა შექმნეს და ჩამოაყალიბეს ეს პოლიტიკური, რომელსაც ოპოზიციას ეძახდნენ და თან რადიკალურ ოპოზიციას, ზაღლიშვილი ვიყო ალბათ აქამდე, ავიცი 9 მილიონი მოუთხოვია თურმე ადრე ივანიშვილისთვის და არ მიუცია 9 მილიონი, მე 2 მილიონზე იყო თანახმობა ბურჭულაძემ და ახლა შეიძლება 900 მილიონი მიცეს, იმიტომ რომ აი უკანასკნელი შტერი ქოცი ვერ იქნებოდა ისე გახარებული და ბედნიერი ამათმა რო რეჟიმი გააძლიერეს. ამაზე არაა ლაპარაკი კაცო. საერთოდ არ მაინტერესებს ქოცები, ქოცებზე არაა საქმე. თუ არსებობს არის ქოცი, არის რეჟიმი, გასაგებია. ქუჩაში არის ხალხი. ქალაქში ცხოვრობენ ადამიანები. საზოგადოებრივი წესრიგი. დაარღვიეთ, დააწვით, დაანგრიეთ. დღეს იძახით არა.
სამართლებრივი შეფასება არის სამართლებრივი შეფასება. პოლიტიკური შეფასება არის პოლიტიკური შეფასება და ვერ მიჯნები ეს პოლიტიკურ შეფასებასთან მე არ მაქვს საქმე. კი ბატონო, ოხერია, ნაგავია ქოცი და ისეთივე ნაგავია, როგორიც იყო ნაცი და არაფერი დიდ ცხოვრებას მე მაგათი ვერ ვხედავ. კაცო, ერთი თუ დამაქცევარია, მეორე მფარველია და აქამდე იფარავდა და აწიც დაიფარავს. სამართლებრივი შეფასება, ბიჭო. ესე იგი ამათმა კაცი რომ მოკლა, ამათმა ცოცხლად რომ დაწვან ქუჩაში ადამიანები, ამათმა რომ დააქციონ ამათ არაფერი. მერე რა მოხდა მიშამ თუ დაკარგა ტერიტორიები? მერე რა მოხდა თუ იმდენი ახალგაზრდა დაიხოცა ქუჩაში? მერე რა მოხდა თუ 99% ეს გამამტყუნებელი იყო განაჩენები? მერე რა მოხდა ამდენ ადამიანს თუ ქონება წაართვეს? მერე რა მოხდა თუ ამდენ ადამიანებს აწამებდნენ? ეს დადგმული იყო ხალხო, ეს გეჩვენებ, ეს არ გაუკეთებია მიშას, ეს არ გაუკეთებიათ ამათ. რას უგონეთ ამ პატიოსან ხალხს თქვენ ამას? შხონებულმა ბაბუაჩემ აიცოდა თქვა, ბოზმაო ნიფხავის აწევა თუ მოგასწროო, მერე იტყვის არაფერი არ მომხდარაო, კაცო რას იგონებთო თქვენო? თქვენ ნიფხავის არ გაქვთ აწეული, თქვენ დედამოწყუნლებო. რა სიძახით, რო იძახით? ან მე მაინტერესებს, ბიჭო, აი ხალხ რომელი ნორმალური ადამიანი უნდა, აი რომელი ნორმალური ადამიანი შეიძლება გავიდეს ასეთი ჩმორების, ასეთი უტრაკო პროჭების, სულთა აი ბოდიში მანდილოსნებთან. სუფთა უტრაკო პროჭები, ბიჭო, აი ამათ გვერდით როგორ უნდა დადგეს ადამიანი? მილიარდი რომ იცეთ ამათ. ბიზნეს ხელისუფლება კი არა. 2003 წელი რო იყოს, მშიერი მილიცია რო იდგეს, მშიერი ჯარი რო იყოს, მშიერი უშიშროების სამსახურები, მშიერი სპეცრაზმი და ის იმათ ვერ გადააგდებენ ესენი. იმათ ვერ გადააგდებენ, ეს გამორიცხულია. იმიტომ რომ ასეთი ჩმორები არიან ბუნებით. ვინ უნდა გადააგდოს ახლა ვინა გუბაზა სანიკიძის პატარა ღორის თესლმა, რომელსაც ცხოვრებაში არაფერი უნახია. არაფერი უნახია გარდა ბოზობის და ჩათლახობისა ოჯახში თუ პარტიაში თუ და ერთი წამი არ უცხოვრია, ჯარში არ უმსახურებია, ქუჩაში არ უჭყუბია, მარტო არაფერი უკეთებია, აი სულ მის შხამიან გველებთან იყო ეს ვინ უნდა გადააგდოს? რომელი მთავრობა უნდა დაამხოს? რომელიც მიმიკებითაც სააკაშვილს ბაძავს. დიდი მის საბაძი ასე აღმოჩნდა. ჯერ სააკაშვილი ვინა მის დედა შევეცი და კაცი რო სააკაშვილს მიბაძავ, ის არ ვიცი ხო, არა მაქვს მე ასე ადამიანი არ შემზიზღებია. სააკაშვილზე მეტად კაცი თუ შემძულდებოდა არ მეგონა, ძაღლიშვილი ვიყო, მართლა არ მეგონა. ვინ უნდა გადააგდოს ოლასმა? აი ვინ რომელიც ამხნევებს ქართულ საზოგადოებას იმით და რევოლუციისთვის ემზადება რომ 4 დღეს სექსი არ კონდეთო. 4 დღეს სექსიდან თავი შეიკავეთო რომ რევოლუციაშიო გჭირდება თქო ესო ეს ხო დაგროვილი მამაკაცური ენერგიაო. მე მართლა მაინტერესებს თუ დარჩა საქართველოში, თუ დარჩა ვინმე ნორმალური ადამიანი. აი ნორმალური არა. აი თუნდაც არანორმალური ადამიანი. ვინც აი უბრალოდ ამათ გვერდით აწი კიდე დადგება. ან იმ დასწირებულებს ახლა იქ რო იკრიბებიან და ამბობენ ჩვენ არაფერ შუაში არ ვიყავითო კაცო. ხო მამაკაცური ძალა ამაში ჭირდებათ და დანარჩენ რამეში მამაკაცი და კაცი ეზიზღებათ, დანარჩენში ტრაგის მიცემა უყვართ ამათ და ისა უკნიდან განათლებულები არიან, მაგრამ როცა რევოლუცია მოსახდენი და რაღაცა გადასატანი და რაღაცა დასაქცევი, ბიჭო ღმერთმა დამიფაროს, აი ქოცზე, კარგი როგორ უნდა ვთქვა,
კოცზე კარგი როგორ უნდა ვთქვა. მაგრამ აი ელემენტარულ კითხვას გისვამთ ხალხო. აი ამ ნაგავისთვის აი ამ ნაგავის ფონზე მე არ ვიცი ძმაო კოცი კი არა ვინც გინდა ის იყოს ან ეს ჩამოყალიბებული ფალოსკალა ეს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი რომელიც ამ დამსმელ ძაღლმა ივანიშვილმა მოათხრია და გააპრეზიდენტა და სალომე ზურაბიშვილსო რატომ მომართავთო პრეზიდენტი ზურაბიშვილი მომართეთო აკვიატებული ვარ რომ კიდე პრეზიდენტია და მისი ნაბოზვარი ძმა ამათაც რო ხელისუფლება უნდათ კიდე ესე იგი აი ფულის გამო სამშობლოს გაყიდვა კი ბატონო აი მაგაზე ერთი რაღაცის თქმა მინდა და ახლა ფულის გამო რო არიან და ფულის გამო აკეთებენ ყველაფერს და ყველაფერს კადრულობენ მაგაზე ლაპარაკი არა მაგრამ რაშია იცი საქმე ბიჭო თევზის მახსოვრობაო იმიტომ რომ 3-4 წამში ავიწყდება თევზს რომ იქ მოკიდა კრუჩოქს და თუ გაუსხლტა მეორე 3 წამში უკვე დავიწყებული აქვს რომ იქ კრუჩოკი იყო და კიდე მივა და კიდე შეჭამს თევზის მახსოვრება რაფერ შეიძლება ბიჭო 1 დღის და 2 დღის ამბავი დაავიწყდეს ადამიანს 2 დღის ამბავი როგორ გინდა დაავიწყო ადამიანს რომელსაც არქივიც არსებობს ყველაფერი არსებობს ბიჭო ის დრო ხო არა მართლა 90-იანი წლები ჯერ შუქი რო ისე იყო და მერე მოვიდოდა და გაითიშებოდა და აი თუ დაამახსოვრდებოდა ხალხსა თუ არ დაამახსოვრდებოდა ამათმა უნდა წაიყვანონ ქვეყანა ევროპისკენ და ამათმა უნდა იმასგან ნუ არ ვიცი იცი ერთი რაღაცა არის ახლა ჩამოთრეული არიან აი ჩამოთესლებული ყოფილან მაგათი ესა ბოზიშვილი ფარველები და მე აი კოცებს მინდა უთხრა ბიჭო რა გინდათ თქვენი როდემდე გინდათ ეს ქვეყანა აი როდემდე გინდათ ეს ქვეყანა რომ მართლა აი ამ ბატალიების იმათ იყოს რა თქვენი დედა შევეცი მართლა კოცებო მართლა აი 2012 წლიდან 13 წელი გავიდა ბიჭო და არ დამთავრდა ყველა მოვიარე ნახევარი ქვეყანა მსოფლიო გონია და სადაც არ გაივლი ყველგან რაღაცა კეთდება ყველგან იხნება კი ბატონო პროტესტებიცაა ყველა არე საფრანგეთმა რო პროტესტები იცის ისე უნდა მაგის დედავატირე მაგრამ მიწა როგორც იქნებოდა ისე იქნება ქარხანა როგორც მუშაობდა ისე მუშაობს ხალხი სამსახურში როგორც დადიოდა ისე დადის გულზე შემოგეყრება საქართველოში არაფერი საქართველოში რუსთაველი 24 საათი რუსეთს ამარცხებენ რუსთაველზე ვერ დაამარცხეს ამგენის დედა შევეცი ვერ დაამარცხეს კიდო მეტი არავის აინტერესებს არავის არ გამოუთქვია სურვილი ევროპა უნდა ტრაკიდან ერთ ადამიანს არ უთქვია კაცო ყველას უნდა არჩევნები მეტი არაფერი ძალაუფლება ერთ ადამიანს არ უთქვია კაცო ერთ ადამიანს არ უთქვია რომ აშიმშილებულია ხალხი შიმშილით კვდება მინიმალური ხელფასი 20 ლარია მოდი ეს წამოვწიოთ შრომელთა უფლებები დავიცვათ ჯანდაცვას მოვკიდოთ ხელი სამედიცინო სისტემა გავაუმჯობესოთ რაღაცა ადამიან რა ჯანდაბისთვის გინდათ ეს ევროპა მარტო ტრაქში სატყნაუროდ გინდათ თქვენი დედა შევეცი მეტი ღირებულება არაფერი გააქვთ მეტი არაფერი ისმის 24 საათი 24 საათი აი გული გაგისკდება ადამიანს დღეს ახლა მოდიოდი გადავხედე იქეთ აღებულია მოსავალი ერთი დღე არ ცდება მიწა იქნება ტრაქტორით იმას იქ რაღაცა სხვისი ქვეყანა გული მინათდება რომ ხედავ მშრომელ ადამიანს რომ ხედავ და ერთი წუთი არ ჩერდება ერთი დღე არ აცდენენ მიწას ერთი დღე აღებული არა მოსავალი მეორე დღეს იქნება საქართველოში ეს არავის არ უნდა არავის არ აინტერესებს ეს არც ხელისუფლებას აინტერესებს არც ოპოზიციას აინტერესებს ეს არა ღირებულება
ტრაკია, დიდი ტრაკია ღირებულება. მხოლოდ და მხოლოდ უკნიდან ევროკავშირში. და აი კიდე უბრუნდები ახლა აი ქოცებს მინდა მოუბრუნდე რა. არ ვიცი ზმა მაგენისას რას გეიგე. ბიჭო, როდის უნდა დაამთავროთ ეს ცირკი? ჩამოთესლილი რო არიან აგერ გუშინ რო რევოლუციას გიმზადებდნენ. ვინცა ახლა მაგათი კურატორები ჩამოთესლილი და ავზი ადგიათ და ნუ გეშინიათ ბიჭებო, კიდე გამოგიყოფთ დახმარებას, კიდე მოგაწვდით რამენაირად თქვენ პროტესტი არ გააჩეროთ. აბა თქვენ იცით, აბა თქვენ იცით. ყველა მიცით რა ხდება იქ. რა ხდება მაგათ ოფისებში. აი ხო ყველა მიცით. მაგის მაძე არაფერზე არ მიდის ლაპარაკი. მე რა მოხდა? სირცხული არავის არ აქვს. კიდევ გადაიხდება ფული, კიდევ მოყარეთ ვინც ხა. კიდევ დაიჭერენ ვიღაცას, კიდევ იმას იზამენ, კიდევ ეს იქნება, კიდევ ის იქნება. ეს არ უნდა დამთავრდეს საქართველოში რა. ამას თუ ამბობ, შენ რუსეთ უმეხა. შენ რუსეთი გინდა. აბა პუტინი გინდა? არ გაძღა მათი მუცელი ბიჭო, ასე იგი. აი ქოცებს მინდა უთხრა რა. ბიჭო, არც არასდროს მქონდა აი ამ ნაბოჟვარის დინარაძის პატივისცემა არც არასდროს მექნება და ისიც ვიცი რომ ნომინალური პერსონაა და როდემდე გინდათ აღარ გინდა დაამთავროთ ეს ყველაფერი ამ ქვეყანაში. აღარ შეიძლება რომ ამ ბოზიშვილებს არ მიცეთ უფლება ქვეყანაში შემოსვლის. არ შეიძლება რომ დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ მაგათი ბოგინი საქართველოში. რისთვის არიან ეხ ჩამოთრეულები? ისევე ახალი რევოლუციისთვის, ახალი გეგმისთვის, აბა რამდენ ხალხს მოიყვან, აბა იმდენ ფულს გამოუყოფთ, აბა ამდენ ესე იჯექი, მეძი წავიდა, მეტი არაფერი. ხალხი მოწამლული, ბოლომდე მოწამლული. აი ხლა პოლონელები რო ცემეს იმაში, რა ქვია, თბილისში. აი ბიჭო, ახლა იქ მე არ ყოფილი ვარ ზუსტად და რა მოხდა ნამდვილად არ ვიცი კაცო, მაგრამ ახლა რატო არ უნდა დავიჯერო ქართველის, რატო არ უნდა დავიჯერო ქართველი დედის და რატო არ უნდა დავიჯერო იმ მეზობლის თუ იმ ადამიანების, რომლებმაც თქვენს თუ რის გამოც მოხდა ჩხუბი და რატო უნდა დავიჯერო მე TV პირველის და ამბოზიშვილების, ამათი რატო უნდა დავიჯერო? ჩამოეთრიენ ვიღაცა პოლონელები, რომლებმაც გამოადეპორტეს და ყრიან პოლონეთიდან ხალხს უამრავს. ჩამოვიდნენ, ჩამოიყვანეს, ახლა პოლონეთში ვინც ყოფილა და პოლონელები ვინც არიან და პოლონელებთან ურთიერთობა ვისაც ჰქონია, ძალიან კარგად იცის ახლა რაც უნდა ვთქვა. ამათზე ნაგლი ნაცია მე არ შემხვედრია იმაში, რა ქვია. ევროპაში კი არა, საერთოდ არ შემხვედრია არსად. ძალიან ნაგლი ნაცია რა. ნაციონალისტი პირწავარდნილი ნაციონალისტები არიან, არ არიან ეზიზღება სხვა. აი თქვენ ქართული ეროვნულობასგან განსხვავებით ესენი არიან ჩამოყალიბებული მართლა ფაშისტები. ვერ იტანენ სხვა ერს, აქვთ ზიზღის დამოკიდებულება, არავინ მაგათ არ უყვართ. და თუ დაგჩაგრეს გადაგივლიან ბოლომდე. მაგრამ ბიჭო, საკუთარი ქვეყნის და თავისიანის გატანა აქვთ უმაღლეს დონეზე. ახლა ვიცხოვრე პოლონეთში 8 თვე და ძალიან კარგად მახსოვს თუ რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა იქ. სამდი მართალი რო ყოფილიყავი. უამრავი შემთხვევა იყო. პოლონელებმა ამუშავეს ქართველები გადააგდეს. გამწარებულმა ქართველებმა გაუხეთქეს ხვირპირი. იმიტომ ატყუეს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. სულ იჭერდნენ ქართველებს. სულ იჭერდნენ ქართველებს, იყო დეპორტი, იყო ჯარიმები, იყო უამრავი ასეთი შემთხვევა იყო და არასდროს პოლონელი არ გაუნტყუნებია მის ქვეყანაში. აქ ეროვნული ნაციონალური იქ რო იმათ უთხრა რომ პოლონელებს პერდოლეო და ყურვა თქვენიო და თქვენიერსასე და თქვენ ისეო ხოცოცხლად დაგწვავენ. და არც არავინ მოთხოვს პასუხს.
მაგრამ აი ელემენტარულს გეტყვით რა, ხო უამრავი შემთხვევა იყო, ერთ-ერთი შემთხვევა იყო, რომ ამუშავეს ესე ქართველი ბიჭები და ატყუეს და ერთ დღეს გაბრაზებულები მიდიოდნენ, რომ უნდა წავიდეთო, უნდა გამოვართოთო, დაგვიბარაო და თუ არაო, უნდა წავსხოთო და სისულელი არ თქმეთმეტ კი რა ხელი არ დაარტყათ, იქიდან გამომდინარე ვიცოდი ამათი ხასიათი და რაო კაცო, ჩვენი საქმისო ჩვენ ვიცით, ახლა ხო იცი ქართველების ამბავე, მოგვატყუა, აბა რას ვიზამთო და რაცა გინდა დისკენითმეთ. ერთი ჟღვინტიანი ლაწირაკი პოლონელი იყო, ხელზე ის რა ქვია, მოგცემთო ფულსო და მივიდნენ ესენიც და მივიდე. გადააგდო არმიცა მოატყუა და ამათმა გამწარებულზე სპეციალურად გააკეთა. გაალახია ამ ქართველებს თავი. ხო? მივიდა მე პოლიციაში და ძვირიანი საათი ქონია, ისიც გატეხა კიდე და მიიტანა და ასეო ქართველებმაო ცემესო, აგერო საათის წართმევა უნდოდათო. იო 30000 ზლოტიანი საათი არისო და წართმევა უნდადო. ასეო. ნამუშევარი ფული კი არა. იქეთ ჯარიმები დაადეს. ჯერ დაიჭირეს. მერე იქეთ ჯარიმები დაადეს. მერე ამათ საიდან ქონდათ ფული ვერ გადახედეს, ამოარტყეს ტრაქში პანღური და გამოყარეს საქართველოში. ესეთები არიან პოლონელები. ასე იციან თავისიანის გატანა. მიუხედავად იმისა თუ რა ნაგლი ნაცია და რა ნაგლი ხალხია, ასეთები არიან. ჩვენგან განსხვავებით, რაც არ უნდა მოხდეს ქართველს და უცხოელს შორის ცამდი მართალი რო იყოს ქართველი, ქართველს რო გადაულია. ჩამოთრეულან, გამომტყვრალან, გამომძღარან, ამ ხელა ხვადაგი ხალხი. გამოსულან მერე და ქართველებო თქვენი ასე და ქართველებო თქვენი ისე და იაპერდოლე და იაკურვა და ამგვარად მერე და გაუხეთქიათ ცხვირპირი კადრები ყველა მნახა. დედა უგინებიათ კაცისთვის და მიიღეს ის რასაც იმსახურებდნენ ის მიიღეს. რა თქმა უნდა ეს ბნელი გრუზინები როგორ მოექცნენ საწყალ პოლონელებს, საწყალი რა ჭირდათ? იმხელა ვირები. ერთმა მართლა 20 წლის სუსტმა ბიჭმა იმხელა ხვადაგი წიხვეშ მართლა რა ვერ გაიგო. არა, ქართველები არის დამნაშავე ყველაფერში. ქართველი არის ყველაფერში დამნაშავე. დაიჭირეთ, სული გააძვრეთ, ჩამოვიდა. ჩამოგიყვანა ხო ეს დეპორტირებული ხალხი, გამოტყრა და გამხო თავზე ყველაფერი, გადაგიარათ. თამოყარეობა იყო ქართველს, ცხვირპირი დაუმშვენა ისე როგორც იყო ღირსი. აბა რა უნდა ეკნა, სტუმარი ღვთისაო და ფეხებზე ეკოცნა, მთვრალი კაცი კაი კაცი ეძახა? ნუ ახლა თეა მაგაზე ლაპარაკიც არა, იმხელა ფილმია გადაღებული და შენადექი ქორივით თავზე გერმანიაში იმ გადაყრილ ქართველ მძღოლებს ყელფას კაციშვილი არ აძლევდა, შენ და მაგ ხალხი რო არ ყოფილიყავით, კაციშვილი არ იყო მაგაცე ფულის მიმცემი. გადაგდებული ყავთ 100-ობით და 1000-ობით ქართველი. და მთელი გერმანიის პოლიცია და გამოძიება და ის იყო ჩართული და მაინც როგორ აწვალებდნენ, ახლა მე ხო ვიცი მაგი და მე ხო ვიცი შენ რამდენი გაკაკეთებული. მარტო მაგ საკითხს, დანარჩენზე არა მაქვს ლაპარაკი. გასაგები არც ყველა პოლონელი არის ეშმაკი და არც ყველა ქართველი არის ანგელოზი, მაგრამ ზოგადად მიდგომაზე არის საუბარი. ეს არის ნაგლი ნაცია. ნაგლი. მაგაზე ნაგლი იშვიათად შეიძლება, პრინციპში არც მგონია მეჭვება რა სადმე რო იყვნენ. ბაია რაშია საქმე იცი? მაგენი ევროპელები არიან და მაგათ ყველაფერი შეიძლება მოუვიდეს, ოფიცერი ჩამოვიდეს, შეიძლება გამოტყრეს ქუჩაში, იჩხუბოს ამასკნას, იმასკნას, აგინოს ქართველებს, დაამხოს თავზე, შეირჩინოს ყველაფერი და წავიდეს და თუ ვინმე გაუტეხავ ცხვირპირს, თელიერი ვარ დამნაშავე ეხლა და ეხლა მე უნდა მცხვენოდეს, რომ მე ქართველი ვარ, იმიტომ რომ პოლონელები გალახეს. წესი და რიგით, ეხლა მთელი ქართველობა უნდა იყოს შეკრებილი და იმ ბიჭების დახსნას უნდა ითხოვდეს, იმიტომ რომ ეროვნული ღირსება დაიცვეს იმათ. მე როგორც ვიცი, ეს ამბავი ასეა. არ გაუტარეს არც ქვეყნის გინება და არც დედის გინება. რომელიც ენაზე აქვს დაკერებული ყოველ მეორე სიტყვაზე კურვა.
არა ძმაო და ეს ხალხი რომლებიც ევროპულ მომავალს გვპირდებიან რა თქმა უნდა ქართველები მოძალადეები ვართ აი ასე ჩმორული ბუნებით უნდათ ამათ შესვლა ევროპაში და წაკუზულებზე ყოფნა რას ამბობ თუ ძმა ხარ თუ თურქებს მე მაგას არ შევადრი თურქებს არ შევადრი ნაღდათ არ შევადრი ამ მაგაძე ნაგლი ხალხი მე არ შემხვედრია ისტორიულადაც ასე არის იცი 1946 წელს ახალი დამარცხებული იყო ფაშიზმი ვარშავაში ხელახლა მოხდა ებრაელების პაგრომი პოლონელებმა გააკეთეს ერთ წელიწადში დაჩეხეს ცოცხლად უამრავი კიდე დიდი პატრა ხალი კაცი ბავშვი არ დაინდეს არავინ მე მქონია მაგათ ნაციონალისტებთან ლაპარაკი და ვიცი მაგათი აზროვნება ვეკითხები ერთხელ რომ მეთქი ასეო რუსებიო ხო მეთქი და სხვები ვინო გერმანელების დედაო ინგლისელების დედაო ამათი დედაო იმათი დედაო და იგინება ყველას აგინებს ახლა ამერიკელი იქნა რო გითხო რომ სტრატეგიული პარტნიორები და ახლა იგი ქართველზე რას ფიქრობს შენ არ გეტყვის ის მაგრამ რას ფიქრობს ხო წარმოსადგენია ახლა და მე ვთხარი კაჩინსკი კაი კაცი იყო მეთქი რა ასე ომის დროს საქართველოში ჩამოვიდა და გვერდში დაგვიდგა მეთქი და კაჩინსკის ებრაელი დედაო ასეო ისეო მე ვთხარი რა იყო მეთქი ვინო მეთქი არ გეცოდება მეთქი ებრაელები მეთქი ახლა ამერი სიტუაცია იყო მეთქი და ოსვენციმი იყო მეთქი და როგორ რამდენი უბედურება შენო ებრაელები გეცოდებაო მაგანი ყველა დასაწვავია დიდიან პატარიანად აი ეს არის მაგათი შინაგანი ფსიქოლოგია არავინ მაგათ არ მოწონდა არც ქართველები არ მოწონდა საქართველოში ახლა კაისმა ჭამა და ის კი ევასება ძმა ბაზარი არა მაგაში მაგრამ ჩამოვიდნენ და თავზე უნდა დაახურონ ყველაფერი და უნდა წავიდნენ მე ეს მაგარი ისა პანები რა პოლონელი პანები ღმერთმა ხელი მოუმართოს და იმ ბიჭებს დროზე ეკუთვნის თავისუფლება რა იქედან კაც სირცხვილია მართლა რა როგორი ყველაფრის მიმტევებელი და ყველაფრის გამტარებელი ხალხი რო დამკვიდრნა მაგ ქვეყანაში იმიტომ რომ ყველაფერს გვიკეთებს რაც აბა კონდეთ ერთი ჩადებული რომ საქართველოში ჩახვალ და ქართველ ქალს ზედმეც ვერ აკადრებ და ქართველ კაცებთან ამას ვერ იტყვი და ზრდილობიანად უნდა იყო და ყურვა არ უნდა იძახო და ეს არ უნდა იძახო და ის არ უნდა იძახო აბა მასე კი არ მოიქცეოდე ყოველ მეორე სიტყვაზე ქონდათ ეს ბინძური სიტყვა სადაც მუშაობდით იქ სამი პოლონელი იყო გალახული რომ მივედი და მე გააკეთეს ესეთი რაღაცა აი მაგ სიტყვის გამო ყურვას და პერდოლეს და უძახოდნენ ასე იმას მე ქართველი ყავდა დააყენეს რა მეგობარი ბიჭი იყო აქეთ ბრიგადირად და უკვე აღარ გვეკარებოდნენ რომ ამას ეტყოდნენ და ეს გვიხსნიდა მე და აღარ ქონდა რა პრაქტიკულად ჩეხები გამორიცხული იყო რომ მაგათთან ჭუბი არ მომხდარიყო რამეს ეხა გამოვლიან ანგელოზები და ქართველი გამოვა ბნელი ვიბე დამანებე თავი ქალები კაცებზე მეტი ლოთები არიან ქალები მე ძმაო კაცი ვარ და პირდაპირ გეტყვი რომ ანგელოზივით გოგოები შეხედავდი და რო გაილეშებოდნენ გული არ მიგივიდოდა არავინ და არაფერი არ ახსოვდა და არავინ და არაფერი არ იცოდა საშინელები ამიტოა რომ ისა რა ქვია ვინ ეყარება ახლა მაგნაირ ხალხს და მაგნაირი ხალხი ვის ეყარება რა თქმა უნდა ეს უკნიდან განათლებულებს საქართველოში და იქეთ იმას რა ქვია
უკრაინელებს და იმას პოლონელებს და ბალტიელებს. ნაგავს ნაგავი უყვარს. მისნაირი, მით არ აყავთ უკეთესის ფასი. ეგა და ბიჭო, ეროვნული კარგში არა, იმას ვამბობდი, მის არის ხნათესვაში, ამას, კარგში არავის საარფაძავე. მედით ერთი სიკარგეში ხო შეიძლება მიბაძო, თუნდაც იგივე ეროვნულ პოლიტიკაში, რასაც პოლონეთი აკეთებს. მე არა მაქვს ნაგლ საზოგადოებაზე ლაპარაკი. თავისიანის გატანაში. თავისი ეროვნული ინტერესების დაცვაში. არა, ამაში არ გვინდა. სხვა რამეში მივბაცოთ. უკნიდან წევიდეთ ევროპაში. დაამთავრეთ ბიძია რა, დაამთავრეთ ქოცებო. დაამთავრეთ, დახურეთ ეს ბოზიშვილი ტელევიზიებიც და დაისვენოს იქნება ქართველმა ერმა საბოლოოდ დაისვენო ვერავინ წაგართვევთ აცი ვერავინ არ არსებობს ქოცებო არ არსებობს ბიზნა ივანიშვილო არ არსებობს დღევანდელ ქართულ სოციუმში ერთი 10 წელიწადი კიდევ ვერავინ ვერ წაგაქცევს შენიანება თუ არ წაგაქციეს გამორიცხულია ეს გამორიცხულია არ არსებობს ქვეყანაში ძალა და ეს მაინც დაამთავრე ბიჭო ეს მაინც შეიჭამა ორი ვირთხიდან ერთი ვირთხა შეიჭამა და შეჭამე ბოლომდე ამუალპე დაისვენოს ერმა და დაგვასვენეთს უყველა და ეგდე მაგ შენ სკამზე შედედამოტყნულო რა დაგვაყენე გასამართლე ჩასვი დაალპე ტაშტა გიკრავს ხალხი დასალპობები არიან და იმითო არა ძმაო, ჩაირთვება ისევე. რუსთაველის გამზირი და არა რა. დედა მოუტყან რა ყრია იმ რუსთაველის გამზირზე ამნაირი. არ ვიცი ახლა სიმართლე გითხრა მაგ საქმეში უკრაინელებს ქალს და კაცს კაცშვილი ვერ ჯობია სიმართლე გითხრა ფიზიკურ თუ სულიერ საკითხებში უკრაინელებზე მეტი ბოზი ხალხი მე არ მინახია და არ შემხვედრია მიტო ასე ძალიან რო უყვართ ამათ ჩვენს ევროპელ ქართველებს ეს უკრაინელები და იმიტომ არიან ასე ძალიან შეყვარ იმათაც ესენი განსაკუთრებით იმიტომ უყვართ ასე რიბაკა ვიძიც დალეკაო რა მეთევზე შორიდან ხედავსო და ბოზი და ჭატლახ შორიდან ხედავს და ბოზური სიყვარულით უყვართ ერთმანეთი გაიხარე ძმაო გაიხარე უფლის წყალობით დიდი მადლობა ო ძამი დოლარები ყრია დოლარები და მაგაშია მთელი უბედურება ჩემთვის და შენთვის არ ყრია მაგალთვის ყრია და არ ამთავრებენ ძმაო ამ ტაშფანდურს და ამოვიდა ყელში ეგ ყველაფერი რა აი ამოვიდა ყელში საქართველოში არა ვარ და თავი მაგ მოძულებული იმას რასაც აქედან ხედავ აი ხა იქ ადგილზე რა საბოზეთია და ადგილზე რა საჩათლახეთია იმაზე ხო ზედმეტი არის ლაპარაკი რა არა ძმაო გაგზელდება ეს რა კიდო იქნება ას ფაიდა ღმერთო დაგლოცოს ბიძინა შენი ფასი არავინ არაა და ჭირი ფჭირს კაცო რა საიდან შემოგვეყარა ეს ჭირი ამის თქმა მინდოდა თუ ვინმეს რამე კითხვა გაქვთ დამისვით და გაგცემთ პასუხს გიჟეთი ქვეყანაა ბლად რა ევროპელს ხელი რა ვამოხდა კაც ევროპელი რა ვაგეილახ მაგაზე ვამოვდი ჩემო ძმაო გასაძუყნები იყვნენ და გაიძუყნენ ქვეყნისა და ერისა და იმ ბიჭებისთვის დედა უგინებიათ და ვინაცვალე იმგენს ხელში რო არ გაუტარეს მას ერთი რო არაფერი მაგაზე ვლაპარაკობს მაეთყობა გვიან შემოგვიერთი არა ჯერ არ მიუსჯიათ წინასწარი ალბათ და წაუყენებენ აწი ბრალდებას
ჩემო ძმაო, მაგას ქვეყნის აშენება რო უნდოდეთ, ხო? აი საქმე რაშია, იცი? მაგათ ეს იქნება, თუ არ იქნება, ქვეყანა მაინც მაგათ ხელში არ აშენდება. გამორიცხულია ხალხო. ბიზინა ივანიშვილის და ქოცების ხელში ქვეყანა არ აშენდება. ერთადერთი ამბავი, რაც შეიძლება ბიზინა ივანიშვილის და ამათ ხელში მოხდეს. აი ეს რასაც იძახიან, ომი არ იყოს. ერთადერთი ეს ამბავი. აღმშენებლობა, ქვეყნის აშენება, ეროვნული პოლიტიკა, მსგავსი რამეები გამორიცხულია, ეგ არ იქნება. მაგათ ქვეყნის შენება რო უნდოდეთ, მაგის საერთოდ არ უსვლის ხელს არაფერს. ასაშენებელს ააშენებდნენ, დასახნავს დახნავდნენ, დასათეს დათესავდნენ. ყველაფერი კარგად იქნებოდა და ხალხი ბუნებრივად არ მიაქცევდა იმ რუსთაველზე შეკრებილ 200-300 დებილს ყურადღებას, მაგრამ არ უნდა ძამია მის გაკეთება. ეს უნდათ, ამაში ცხოვრობენ კომფორტულად. იმიტომ რომ თვითონ მაძღრები არიან და არ გონიათ რომ საქართველოში გაჭირვებული დადის ვინმე და მაძღრებს სანახაობა უნდათ. იმიტომ ეს კაცი არის სოციოპატი. სოციოპატია რა, ჩვეულებრივი. იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად ეგ მილიარდელები ხო, ყველა ფსიქოპატები და სოციოპატები არიან და ეს ასეთი სოციოპატია რა. გამოჩნდება მერე რაღაცა, გამოჩნდება მერე ვიღაცა რაღაცა შეიკრიბება, რაღაცა ძალა და რაღაცას გადააგდებს, მაგრამ ეს ძალა რო არ გამოჩნდეს და ეს რო არ დაემუქროს, ამისთვის უნდათ რა. ამისთვის უნდათ. ნუ ახლა შემოგევლებ. იმას ნახდათ არ ვიტყვი, რომ მაგარი ხალხი არ ყოლიათ ისტორიულად. გინდა სამხედროები, გინდა ხელოვანები, გინდა მაგარი სახელმწიფო არ ყოფილიყოს რეჩპოსპოლიტა და ნუ ახლა მე ერს და კულტურას თავის მიღწევებს და თავის იმას კი არ უკარგავ, მაგრამ თანამედროვე პოლონური საზოგადოება რაც არის, ანუ ნაციონალიზმი რაც არის მაგათში, ეგეთი დამპლური ვირუსი, ამას თვითონ აღიარებენ. თუ არა რომ თანამედროვე პოლონელები არიან ასეთი ნაგალები, უხეში და გაუთვლელი ადამიანები. ეგ არის. და სპეციალურად არიან გაბლატავებული ისი სიმართლე გითხრათ, ევროპაში ალბათ ერთადერთი ქვეყანაა, სადაც ნაციონალიზმი არის ასე ლეგალურად დაშვებული და აყვავებულია და მაღალ დონეზეა, ამასაც მარტივი მიზეზი აქვს. იმიტომ რომ ნაციონალიზმი სადაც მაღალ დონეზე, იქ მილიტარიზმიც მაღალ დონეზეა და პოლონეთი არის ბუფერი დანარჩენ ევროპას და რუსეთს შორის. ამიტომ კბილებამდე შეიარაღებული პოლონეთი აწყობთ, ნაციონალისტური პოლონეთი აწყობთ და ხელს უწყობენ ამას ყველაფერს იმისთვის, რომ პოლონეთი იყოს როგორც ერთ-ერთი ბუფერი და ერთ-ერთი ძალა, იმიტომ რომ ახლა ჰოლანდიელები რო იყვნენ პოლონელების ადგილზე და ბელგიელები იყვნენ და ინა ჩეხები იყვნენ, ეგენი არ არიან ეს ხალხი ბუნებით, ხასიათით, ისტორიით მებრძოლი ხალხი და არც ჭირდებათ. მაგათ ის რომ თვითონ იყვნენ მეომრები, რომ ამხელა საფრთხიდან შეაკავონ. აი პოლონელები არიან, ხასიათითაც ეგეთი ხალხი არიან, ისტორიულად კიდე რუსებისთვის ეს ქვეყანა არის ისტორიული მტრები არიან რუსეთის, რეჩპოსპოლიტას და ლიტვის დიდუნიას რუსეთი დაპყრობილი ყავდა. რა ვიცი, რამდენი საუკუნე ღმერთმა იცის და მეფეებს უნიშნავდა და შავდღეში ყავდა ჩაგდებული. მერე როცა ეგენი მოაჯდნენ კისერზე, ახლა ეგენი არიან ცუდები და ეს არის სიმართლე გითხრათ, აი როგორ გითხრათ, იცი? სლავიერი არის დიდათ არ განსხვავდებიან დამპყრობელი ხასიათით რუსებიდან, უბრალოდ არიან კათოლიკები. ესა კათოლიკური რუსეთი. იგივე იმპერიული აზროვნებით, იგივე იმპერიული ზრახვებით, იგივე დამოკიდებული ბევრ ამასთან, უბრალოდ არიან კათოლიკები. და სხვათა შორის უმადურობაც დიდი ახასიათებთ.
აი თუნდაც იგივე სტალინთან მიმართებაში, რომ სტალინი თურმე ცუდი იყო, ეს იყო, ის იყო. იევიც დღევანდელი 2/3 პოლონეთის სტალინის საჩუქარია. გერმანიას წაართვა რეპარაციებში და მაინც გლახაა სტალინი. ლიტველების არ იყოს. სტალინს აგინებენ, ბიჭო. დედაქალაქი ვილნიუსი დაუბრუნა და ზღვაზე გასასვლელი ქალაქი მემელი კლაიპედა. აჩუქა და მაინც სტალინი იყო, სტალინია მაინც გლახა. უფლისწყალობით გამოკეთებული ვარ ცოტა. უიტედა. გადახედა ვაგერ ბიჭო. აყვავებული. მუშაობს ხალხი. არ დარბის მიტინგებზე. თუ ვინმეს რამე სიგლახის გაკეთება უნდა აკეთებს. არ ეკითხება თავრობას ტრაკის მიცემა თუ უნდა. არ დარბის ქუჩაში არ წივის არ გივის. აი ჩემო კარგებო, დაგემშვიდობებით ახლა. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.